We'll be right back.
We'll be right back.
adamı uyar. Defoz doğru adam diye abi. Kendime huzur getiriyor. Ram mezzi უკვე დრასა იწება. Შენ დაინახე ხო? 19 იყო მაშინ მგონი. ხა რაღაცა. Thank you.
გივიდა მესიჯი. არა. აი ეხა წამოვედი, თარიჯია და წეღა ვერ გიყოლებ და გირექი. აუ ძამ. რა, ეხა ჩამოვდივარ ციდან რა. ჯერ კიდე სად. ჯერ კიდე თაზე ვარ, გავს ტრასაზე არ გავს. ეი, გაჩვენებ მე ფოტოებს. არა, ვერ დავდე ვაფშე. მესიჯი თარ მიდიოდა. ა? ავარიჯერს. მერე დაგირეკა ვარისებს კარგად. ხვალგაცივდი მიშკო. ა? ხვალგაცივდი და ორებს უნდა ახლა არ მოკლებ ფოტოტონებს. მე ძალიან ძულად a big and now more.
ხაოზია? ხაოზია. I'm coming.